მოგესალმებით თქვენ უყურებთ სდასუ ტივის საინფორმაციო გამოშვებას. დღეს მთავარ თემებს საბა ხვიჩია გაგაცნობთ. ქრისტე აღსდგა ჭეშმარიტად მართლმადიდებლური სამყარო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე იმობს. სახარების თანახმად იესოს ჯვარცმის შემდეგ ორმა დღემ გაიარა, მესამე დღეს კი უნდა აღსრულებულიყო ქრისტეს წინასწარმეტყველება. მესამე დღეს მკვეთრით აღუდგები კვირა დღეს გამთენიისას საფლავის დარაჯებმა მიწისძვრა იგრძნეს, მერე ანგელოზი დაინახეს, რომლებმაც საფლავიდან ლოდი გადააგორეს. ბოლოს იხილეს მაცხოვრის საფლავიდან აღდგომა საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის და სდასუ ტივის სახელით სრულიად საქართველოს და მართლმადიდებელ სამყაროს გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. 30 აპრილს პარლამენტის პლენარული სხდომა საზეიმოდ გაიხსნება. საქართველოს ევროპის საბჭოში გაწევრიანების 20 წლის იუბილეისადმი მიძღვნილ საზეიმო სხდომას პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე გახსნის. სესიაზე სიტყვით გამოვლენ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე და პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი პარლამენტის პლენარულ სხდომას 12 საათზე დაიწყებენ. საქართველოს ევროსაბჭოში გაწევრიანების 20 წლის იუბილეისადმი მიძღვნილ საზეიმო სხდომაზე მონაწილეობის მიზნით საქართველოს ორდღიანი ოფიციალური ვიზიტით ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ლილიან მორი პასკიე ეწვევა. მასთან ერთად თბილისში ჩამოდიან ევროსაბჭოს ოფისის ხელმძღვანელი კრისტიან ურსე და ასამბლეის პრეზიდენტის კაბინეტის უფროსის პირველი მოადგილე გრეტა ფაგიანი. ასამბლეის პრეზიდენტი წერომანში იძულებით გადაადგილებულ პირთა დასახლებას მოინახულებს, საიდანაც სოფელ ოძიში ადმინისტრაციულ საზღვარზე გაემგზავრება. ვიზიტის ფარგლებში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, პრემიერ-მინისტრს მამუკა ბახტაძეს და პარლამენტის თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძეს შეხვდება. იუსტიციის მინისტრის ინიციატივით ქუთაისის ციხეში 11 არასრულწლოვანისთვის სპეციალური სასეირნო ეზო მოეწყო. ქუთაისის ნომერ 2 პენიტენციურ დაწესებულებას იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი ესტუმრა და არასრულწლოვანებთან და ადმინისტრაციასთან შეხვედრა გამართა. შეხვედრაში ასევე მონაწილეობდა გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტი, საქართველოს საპატიო მოქალაქე მოსამართლე რენატე ვინტერი. მინისტრის ვიზიტისას არასრულწლოვანები პირველად გამოვიდნენ საკანებიდან და მათთვის მოწყობილ სპეციალურ ეზოში მზეზე რამდენიმე საათი გაატარეს. აღსანიშნავია, რომ ბრალდებულ მსჯავრდებულებისთვის დღის განმავლობაში გარე აქტივობებზე ხელმისაწვდომობის აუცილებლობის შესახებ არაერთი რეკომენდაციაა წარსულში გაცემული საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. დღევანდელი მონაცემებით ქუთაისის ნომერ 2 პენიტენციურ დაწესებულებაში 11 არასრულწლოვანია განთავსებული, მათ შორის 3 მსჯავრდებულია, ხოლო 8 ბრალდებული. ის ბავშვები, ვინც ქუთაისის დაწესებულებაში არის ან ბრალდებული ან მსჯავრდებული, ხშირად უარს ამბობდა იმ 1 საათითაც კი ეგრეთ წოდებულ სასეირნო საკანში შესვლაზე, რადგან თვლიდნენ, რომ ბოლთისცემა პატარა სივრცეში, სადაც ბევრი ჟანგბადი და მზის სხივები არ არის, მათთვის საინტერესო არ იყო. ჩვენ დეკემბერში, როდესაც აქ ვიზიტით ვიყავით, ვნახეთ ეს ეზო, რომელიც რეალურად შიდა ეზოა დაწესებულების და იყო მიტოვებული და ნაცრისფერი და დავგეგმეთ მისი რეკონსტრუქცია. გამწვანდა, დაირგო მცენარეები და დებულებაშიც ცვლილების საფუძველზე ქუთაისის დაწესებულების ადმინისტრაცია უკვე ვალდებული იქნება, რომ ეს ბავშვები არა სასეირნო საკანში შეიყვანოს, არამედ ამ ეზოში მისცეს მათ სეირნობის საშუალება. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არა მხოლოდ ქუთაისში, არამედ მე-11 დაწესებულებაში, გლდანის საპყრობილეშიც გეგმავთ, რომ ბავშვებს მივცეთ უფრო მეტი დრო ჰაერზე, რადგანაც 2013 წლიდან წამების საწინააღმდეგო ევროპული კომიტეტი სწორედ ამ რეკომენდაციას გვაძლევს. უნდა აღნიშნო, რომ აქ 8 წლის წინ ვიყავი და მდგომარეობა ცალსახად უკეთესობისკენ არის შეცვლილი. დაწესებულებაში არის ღია სივრცეები და ეს საჭიროა განსაკუთრებით არასრულწლოვანი მსჯავრდებულებისთვის, რათა მათ შეძლონ თავისუფლად გადაადგილება. ეს მნიშვნელოვანი კომპონენტია იმისთვის, რომ მათ რამის კეთების შესაძლებლობა ჰქონდეთ. კერძოდ მოუვარონ ეზოს და ჰქონდეთ მცირე სპორტული სივრცეები. ვიცი, რომ დაწესებულებაში არის ფსიქოლოგი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ოტავაში ჩატარდა საქართველოსა და კანადის საგარეო საქმეთა სამინისტროებს შორის ორმხრივი პოლიტიკური კონსულტაციების მესამე რაუნდი, რომელსაც ქართული მხრიდან ხელმძღვანელობდა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ვახტანგ მახარობლიშვილი. ქართულმა მხარემ კანადურ მხარეს დეტალური ინფორმაცია მიეწოდა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარებისა და რეგიონული უსაფრთხოების საკითხებზე. საუბარი ასევე შეეხო შავი ზღვის უსაფრთხოების თემას, მხარეებმა განიხილეს საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის კუთხით მიღწეული პროგრესი. კანადის მხარემ კიდევ ერთხელ დაადასტურა ქვეყნის სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობის და საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისადმი სრული მხარდაჭერა. კანადა საქართველოს მეგობარი
ახლო პარტნიორი სახელმწიფოა, დიდი მხარდამჭერია საერთაშორისო ორგანიზაციების ფარგლებში, შესაბამისად მნიშვნელოვანი იქნება, რომ შეხვედრების ფარგლებში ჩვენ არა მარტო ვისაუბროთ თუ სად ვდგევართ ჩვენ ორმხრივ თანამშრომლობის კონტექსტში, არამედ მიმოვიხილოთ ის იდეები, ინიციატივები, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია კიდევ უფრო გავაღრმავოთ და გავაძლიეროთ ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობა. რა თქმა უნდა, საუბრის თემა იქნება ასევე მრავალმხრივ ფორმატებში, ისეთ ფორმატებში, როგორც არის ნატო, ისეთი როგორც არის ეუთო და გაერო, ამ ორგანიზაციების ფარგლებში ჩვენი თანამშრომლობის გაღრმავება, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიზიტის ფარგლებში და შეხვედრების დროს ჩვენ კანადელ პარტნიორებს მივაწოდებთ ინფორმაციას ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე სიტუაციასთან დაკავშირებით, იმ გამოწვევებთან დაკავშირებით, რაც არის დაკავშირებული რუსეთ-საქართველოს კონფლიქტთან დაკავშირებით. და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ვიზიტის ფარგლებში გვაქვს შესაძლებლობა გქონდეს ღონისძიება, მივიღოთ მონაწილეობა ღონისძიებაში, რომელიც ტარდება ნატოს 70 წლის თავის კონტექსტში, მაგრამ ამავდროულად დაკავშირებული იქნება ნატო საქართველოს პარტნიორობისადმი. საქართველოს ვიცე-პრემიერის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მაია ცქიტიშვილის ხელმძღვანელობით საქართველოს დელეგაცია პეკინში ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის რკინიგზის სამშენებლო კორპორაციის მენეჯმენტს შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა ორ ქვეყანას შორის საბაჭი და ეკონომიკური ურთიერთობების პოტენციალსა და მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ვიცე-პრემიერმა კორპორაციის წარმომადგენლებს მიაწოდა ინფორმაცია საქართველოში არსებული საინვესტიციო პოტენციალის, მიმდინარე მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ და საინვესტიციო გარემოს უკეთ შეფასების მიზნით კორპორაციის ხელმძღვანელები თბილისში მიმდინარე წლის ოქტომბერში აბრეშუმის გზის ფორუმზე დაპატიჟა. ეს არის მსოფლიოში უმსხვილესი კომპანია, შედის სამეულში უმსხვილესი კომპანიების და კომპანიას აქვს უკვე გარკვეული მონაწილეობა საქართველოს ინფრასტრუქტურულ პროექტებშიც. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ კომპანია დაინტერესებულია საკუთარი პროექტების გაზრდით საქართველოში და მოგეხსენებათ იმ გაზრდილი ინფრასტრუქტურული პროექტების ფონზე, რა თქმა უნდა, ჩვენი ბაზარი კიდევ უფრო მეტად საინტერესო ხდება ასეთი დიდი და გამოცდილი კომპანიებისთვის. გარდა ამისა, დღეს საშუალება მქონდა მიმიღო მონაწილეობა თემატურ ფორუმში, რომელიც ეძღვნებოდა თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებს და ამ მიმართულებითაც მოგეხსენებათ, რომ ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ინვესტიციების შემოვიდეს უფრო მეტად საქართველოში. ჩვენ დღეს გვაქვს საქართველოს ტერიტორიაზე 5 თავისუფალ ინდუსტრიული ზონა, თუმცა როგორც დღეს ფორუმზეც ვნახეთ, ძალიან ბევრი ქვეყნის გამოცდილებაც თავისუფალ ინდუსტრიული ზონების განვითარება, განსაკუთრებით ერთი სარტყელის ერთი გზის რეგიონში კიდევ უფრო მეტად მზარდია, კიდევ უფრო მეტი ინტერესი არის ამ მიმართულებით მსოფლიოს წამყვანი ეკონომიკების მხრიდან და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც არის საინტერესო, რომ ჩინური ჩინური ინვესტიციები შემოვიდეს ჩვენთან, ჩვენი საგადასახადო რეჟიმის გათვალისწინებით, ჩვენი საერთაშორისო სავაჭრო ხელშეკრულების გათვალისწინებით, როგორც ჩინეთთან, ასევე ევროკავშირთან და რეგიონის სხვა ქვეყნებთან განსაკუთრებულ უპირატესობას გვაძლევს, რათა მოვიზიდოთ ინვესტიციები კერძოდ ამ სფეროშიც მათ შორის და სწორედ ამ ჩვენი გეოგრაფიული პოტენციალის და აბრეშუმის გზის საერთო რეგიონში ყოფნით ჩვენ შეგვიძლია რომ მოვიწვიოთ მეტი ინვესტიცია, შეექმნათ უკვე სამუშაო ადგილები, შეექმნათ წარმოება საქართველოში და ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს ეკონომიკური განვითარება, ლოგისტიკური ცენტრების შექმნა და მსგავსი საინვესტიციო პოტენციალის გამოყენებით ახალი სამუშაო ადგილების შექმნა არის სწორედ ის, რისთვისაც ჩვენ მუშაობთ და რაზეც მიმართულია ჩვენი როგორც საგარეო ეკონომიკური, ასევე შიდა ეკონომიკური პოლიტიკა. ქალაქ პეკინში ერთი გზა ერთი სარტყელის მეორე საერთაშორისო ფორუმის ფარგლებში განხილვიქნა საქართველოსა და ჩინეთის შორის ურთიერთთანამშრომლობის საკითხები. ყურადღება გამახვილდა საქართველოს ეკონომიკურ, სავაჭრო და სატრანსპორტო პოტენციალზე. დაგეგმილია შეხვედრები ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ტრანსპორტის მინისტრთან, ჩინეთის რკინიგზის სამშენებლო კორპორაციის თავმჯდომარესთან და რამოდენიმე მსხვილ კერძო კომპანიებთან, რომლებმაც ინტერესი გამოხატეს თავიანთი საკონტეინერო გადაზიდვები ევროპის დანიშნულებით გაატარონ საქართველოს გავლით. საქართველოს რკინიგზა მუდმივად მუშაობს ახალი ტვირთების მოზიდვაზე და მაქსიმალურად ცდილობს გამოიყენოს მისი სატრანზიტო პოტენციალი.
ქართველი მეზღვაურები რაულ ტაკიძე და მანუჩარ კეკელიძე ლიბიიდან დაბრუნდნენ, თუმცა მათ სარფის საბაჟო ხმაური დატოვეს. მეზღვაურებს სარფში ოჯახის წევრები და ნათესავები ელოდებოდნენ. მათი უკმაყოფილების მიზეზი გახდა ის, რომ საბაჟოზე მეზღვაურებს მთავრობინა და საგარეო საქმეთა სამინისტროდან არავინ დახვდა. ტაკიძე და კეკელიძე დავით რაზმაძის გარდაცვალების საქმეზე გამოძიების ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოკითხვაზე არიან დაბარებულები. რაულ ტაკიძე და მანუჩარ კეკელიძე სწორედ ლიბიაში გარდაცვლილი ქართველი მეზღვაურის დავით რაზმაძის საქმის გამო ვერ ტოვებდნენ ქვეყანას. დავით რაზმაძე ლიბიაში 21 იანვარს იპოვეს გარდაცვლილი, ისინი აუცნობისას დაიკარგა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით სიმართლეს არ შეესაბამება გავრცელებული ინფორმაცია, თითქოს ლიბიიდან დაბრუნებული ქართველი მეზღვაურების მიმართ სახელმწიფო შესაბამისმა სამსახურებმა არ გამოიჩინეს სათანადო ყურადღება. საგარეო უწყებით ცნობით, რაულ ტაკიძის და მანუჩარ კეკელიძის ლიბიიდან გამგზავრების პროცესს მონიტორინგს უწევდა როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს ცენტრალური აპარატი, ასევე ეგვიპტეში საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობა. უწყებით ცნობით, სტამბოლის საერთაშორისო აეროპორტში მათ დახვდათ ქალაქ სტამბოლში საქართველოს გენერალური საკონსულოს წარმომადგენელი. ტრაბზონში მათ დახვდნენ საქართველოს გენერალური საკონსულოს თანამშრომლები და მეზღვაურობის თხოვნით უახლესი რეისით გამოაგზავნეს სამშობლოში. მეტიც, სწორედ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ძალისხმევით მისცა ლიბიურმა მხარემ აღნიშნულ მეზღვაურებს სამშობლოში დაბრუნების უფლება, რადგან როგორც ცნობილია, რაულ ტაკიძე და მანუჩარ კეკელიძე იმყოფებოდნენ მარშალის დროშის ქვეშ მცურავ გემზე, სადაც გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქე დავით რაზმაძე. სწორედ დავით რაზმაძის გარდაცვალების ფაქტზე მიმდინარე გამოძიების გამო ადგილობრივი სამართალდამცავების გადაწყვეტილებით გემის ეკიპაჟის 19 წევრს, მათ შორის აღნიშნულ პირებს აეგრძალებათ ქვეყნის დატოვება, ნათქვამია განცხადებაში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ არასრულწლოვნით ვაჭრობის ბრალდებით 1982 წელს დაბადებული უკრაინის მოქალაქე დააკავა. დანაშაულით 14-დან 17 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს ბრალდებული მიმდინარე წლის 25 აპრილს ქუთაისის ერთ-ერთ საავადმყოფოში დააკავეს. დაკავებული საქართველოში რუსეთიდან 2019 წლის 8 aprilს 10 მცირეწლოვან ბავშვთან ერთად ჩამოვიდა და აპირებდა აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე გადასვლას. ეგრეთ წოდებული სასულის გადაკვეთამდე მან სამეგრელოში დროებითი საცხოვრებელი იქირავა, სადაც ბავშვებთან ერთად რამდენიმე დღე იმყოფებოდა. გამოძიების ფარგლებში მოპოვებული დოკუმენტაციის მიხედვით 10-ვე ბავშვი დაკავებულის შვილია და მის გვარს ატარებს, თუმცა მცირეწლოვანებიდან 4 დაბადებულია 2017 წელს, რამაც გააჩინა ტრაფიკინგის საფუძვლიანი ეჭვი. მოწმეთა გამოკითხვით დადგინდა, რომ ბრალდებული ბავშვებს აგრესიულად ექცეოდა და არასათანადო პირობებში ამყოფებდა. 2 მცირეწლოვანი ამ დრომდე რჩება სამედიცინო დაწესებულებაში, ხოლო 8 ბავშვი განთავსებულია სოციალური მომსახურების სააგენტოს შესაბამის დაწესებულებებში. საქართველოს თავდაცვის ძალების დასავლეთ სარდლობის სხვადასხვა ქვედანაყოფების სამხედროებმა სააღდგომო საქველმოქმედო აქცია სამტრედიის რაიონის სოფელ კვირიკეში ჩაატარეს. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით სამხედროები სოციალურად დაუცველ ვასილ კაკაბაძის ოჯახს ეწვივნენ და საჩუქრად პირველადი მოხმარების ნივთები და პროდუქტები გადასცეს. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით საქველმოქმედო ღონისძიება საქართველოს თავდაცვის ძალების დასავლეთის სარდლობის ინიციატივითა და ქალაქ სამტრედიზე ადგილობრივი თვითმმართველობის ხარდაჭერით დაიგეგმა თავდაცვის ძალების დასავლეთ სარდლობა მსგავსი ტიპის ღონისძიებებში რეგულარულად მონაწილეობს და სოციალურად დაუცველ ოჯახებს შესაძლებლობის ფარგლებში დახმარებას უწევს. საქართველოს თავდაცვის ძალების 53-მე სუბუქმაქვეითმა ბატალიონმა სამშვიდობო მისია 22 ბატალიონისგან ოფიციალურად გადაიბარა. მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის 53 ბატალიონი ავღანეთში ბაგრამის საავიაციო ბაზის უსაფრთხოების დაცვის ამოცანას 7 თვის განმავლობაში შეასრულებს. უფლებამოსილების გადაცემის ცერემონიალი ბაგრამის საავიაციო ბაზაზე გაიმართა. ღონისძიების დასასრულს დაჯილდოების ცერემონიალი გაიმართა. უფლებამოსილების გადაბარების ოფიციალურ ცერემონიალს ბაგრამის საავიაციო ბაზაზე დისლოცირებული სხვადასხვა ქვეყნის სამხედრო მაღალჩინოსნები დაესწრნენ. დღეს ოფიციალური გადაბარების ცერემონია იყო. 53 ბატალიონი სრულზად ყოფნაში არის თავის კოალიციურ ჯარების პარტნიორებთან, ავღანურ ძალებთან და ამერიკელებთან ერთად შეასრულეს ის დავალებები, რაც ბატალიონზე არის. ეს არის ძირითადად ბაზის თავდაცვა, გარე პატრულების ოპერაციების ჩატარება ბაზის ირგვლივ. მინდა ვთქვა, რომ თითოეული ჯარისკაცი, თითოეული მებრძოლი ბატალიონში არის მოტივირებული, დისციპლინირებული და მზადდება, რომ ეს დავალება წარმატებით შევასრულოთ. დღეს 22 ქვეითმა ბატალიონმა ოფიციალურად გადააბარა პასუხისმგებლობა 53 ქვეით ბატალიონს. მე ვამაყობ ჩემი ბატალიონის შესრულებული ამოცანით. ჩვენ უზრუნველყავით 7 თვის განმავლობაში დაგვეცვა ბაზა ბაგრამი. მე მინდა თითოეული 22 ბატალიონის ჯარისკაცს მადლობა გადაუხადო გაწეული სამსახურისთვის და ასევე წარმატებები უსრულო 53 ქვეით ბატალიონს დაკისრებული ამოცანის შესრულებაში. ჩავატარეთ გადაბარების ცერემონიალი, პასუხისმგებლობა გადაიბარა ერესის ბაზაზე
მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის გაძლიერებული ასეულიდან მესამე ბრიგადის გაძლიერებულმა ასეულმა. აღსანიშნავია, რომ მაგ ღონისძიებაზე ხელმძღვანელობამ, მისიის ხელმძღვანელობამ განსაკუთრებული მადლიერება გამოხატა ქართული ქვედანაყოფის მიმართ, რომლებმაც ღირსეულად შეასრულეს მათზე დაკისრებული ამოცანა. აბსოლუტურად იგივეს ველოდებით ახალი ქვედანაყოფების მიმართ. რაც შეეხება ბაგრამის საავიაციო ბაზას, 22 ბატალიონისგან გადაიბარა 53 ქვეითმა ბატალიონმა და მინდა ხაზგასმით აღვნიშნო 22 ბატალიონის სამხედრო სამსახურეების მაღალი პროფესიონალიზმი, მათ როგორც ბრძოლაში, ასევე სამოქალაქო მიმართულებითაც გამოავლინეს მაღალი მოქალაქეობრივი თვისებები და შესაბამისად მინდა უღრმესი მადლობა უთხრა მთელი ქართული კონტინგენტის, ქართული ხელმძღვანელობის სახელით და მინდა გავიმეორე გენერალი კონლის სიტყვები, რომ ის ამაყობს იმით, რომ ჰქონდა პატივი ემსახურა 22 ბატალიონთან ერთად. შესაბამისად 53 ბატალიონი ეს არის პირველი ბატალიონი, რომელმაც გაიარა GDRP-ის პროგრამა და მათი საბრძოლო მზადყოფნის დონე არის ძალიან მაღალი და შესაბამისად ყველა ველოდებით, რომ უკეთეს შედეგს დადებენ მისიის პოლოს. რაც მთავარია, ულოცა მთელ საქართველოს, რომ ქვედანაყოფებმა უდანაკარგოდ დაასრულეს მისია. ჩემთვის პატივია, რომ ვესწრები 22 და 53 ქართული ბატალიონების უფლებამოსილების გადაბარების ცერემონიალს. ბაგრამის საავიაციო ბაზა მნიშვნელოვანი ადგილია კოალიციური ძალებისთვის, სადაც საქართველო ყველაზე დიდი კონტინგენტითაა წარმოდგენილი. 22 ბატალიონმა დაკისრებული მოვალეობა უმაღლეს დონეზე შეასრულა და მაღალი პროფესიონალიზმით გამოირჩევა. ბაგრამის ბაზაზე არსებული სამეთაურო რგოლის სახელით ვიტყვი, რომ ჩვენთვის პატივია ქართულ სამხედროებთან თანამშრომლობა. წარმატებებს უსურვებთ 22 ბატალიონს და გვჯერა, რომ 53 ბატალიონთან თანამშრომლობა ასევე ნაყოფიერი იქნება. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. შრი-ლანკაში კიდევ 3 აფეთქება მოხდა. ამის შესახებ პორტალი News First იუწყება. მისი ინფორმაციით ინციდენტი ქვეყნის აღმოსავლეთში მოხდა, სადაც სამართალდამცველები ანტიტერორისტულ ოპერაციას ატარებდნენ. მანამდე გავრცელებული ინფორმაციით სამართალდამცველებს რეიდების დროს ამ ქალაქში ცეცხლი გაუხსნეს. ამ დროისთვის დაუყულთა და დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. ქვეყნის ხელისუფლებამ კომენდანტის საათი შემოიღო. ემანუელ მაკრონი დათმობაზე მიდის. ამის შესახებ Deutsche Welle წერს. მოძრაობა ყვითელი ჟილეტების აქციების შეწყვეტის სანაცვლოდ საფრანგეთის პრეზიდენტმა გადასახადების შემცირებისა და პენსიონერებისთვის დახმარების გაზრდის პირობა დადო. საგანგებო ტელემიმართვაში მაკრონმა რეფერენდუმის ჩატარების პროცედურის გამარტივების შესახებაც განაცხადა. ამასთან ერთად მან თქვა, რომ რეფორმებზე უარს არ იტყვის. მოძრაობა ყვითელი ჟილეტების გამოსვლების საფრანგეთის სხვადასხვა ქალაქში 2018 წლის ნოემბერში დაიწყო დემონსტრანტები ჯერ საწვავის ფასების მომატებას აპროტესტებდნენ ვითარების დასარეგულირებლად. მაკრონის მთავრობამ შესაბამისი ზომები მიიღო, თუმცა აქციის მონაწილეები ქუჩებში ყოველ შაბათ დღეს მაინც გამოდიან. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ რუსეთის მოქალაქეობის გამარტივებული წესის მიღება შესაძლოა უკრაინის ყველა მოქალაქეს შეეხოს. შეგახსენებთ, რომ 24 აპრილს რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ხელი მოაწერა განკარგულებას დონეცკისა და ლუგანსკის მოსახლეობისთვის რუსეთის მოქალაქეობის გამარტივებული წესით მინიჭების თაობაზე. პირებს, რომლებიც მუდმივად ცხოვრობენ დონეცკისა და ლუგანსკის ოლქების გარკვეულ რაიონში, უფლება აქვთ რუსეთის მოქალაქეობის გამარტივებული წესით მიღების შესახებ განაცხადი გააკეთონ, ნათქვამია კრემლის განცხადებაში. სულ ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია. ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. მე კი დროებით გემშვიდობებით. ნახვამდის.